ეს ყველა საჯარო სკოლაში და კერძო სკოლაში დაიწყო ბიოლოგიის ატესტატო გამოცდა. ყველა ბავშვს აქვს შესაძლებლობა, რომ გამოავლინოს თავისი ნიჭი. ყველა სკოლაში 9 საათზე ჩაერთო პროგრამა და ყველა ბავშვს აქვს შესაძლებლობა, რომ ჩააბაროს ბიოლოგიის გამოცდა. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის გუშინ, ბავშვებმა ჩააბარეს ქიმიის გამოცდა და მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მასშტაბით ჩაიჭრა ამ გამოცდაში 1%. საკმაოდ მაღალი ქულები მივიღე. ცხოვრებაში 10, ფიზიკაში 9 და ესე 8.5 ზემოთ. ერთადერთი ბიოლოგიაში მივიღე 7.6, მაგრამ მაინც კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ შედარებით ბიოლოგიაში ყველაზე მეტად მეშინოდა.